კახეთში ჩოგბურთის ტურნირი ლოპოტას თასი 2014 მიმდინარეობს. ტურნირი საქართველოს მოყვარულ ჩოგბურთელთა ფედერაციის და სასტუმრო კომპლექს ლოპოტა რეზორტის ორგანიზებით ტარდება. ტურნირში მონაწილეობას საჯარო უწყების თანამშრომლები, მათ შორის ცნობილი სახეები, ბიზნესმენები, დიპლომატები და ჟურნალისტებიც იღებენ. ორგანიზატორების განცხადებით ტურნირის მიზანი ამ სპორტის სახეობის პოპულარიზაცია და საქართველოში მოქმედი ორგანიზაციების თანამშრომლების წახალისება იყო, რომელთა საჩოგბურთო გამოცდილებაც მხოლოდ სამოყვარულო დონეს შეესაბამება. ჩოგბურთის საპრიზო ფონდი 2000 ლარია. ტურნირი ემსახურება მოყვარული ჩოგბურთელების მოტივაციას, საკმაოდ ბევრი საინტერესო მოთამაშე გვყავს, საინტერესო ფულადი პრიზები გვაქვს და ასევე სხვადასხვა კომპანიების მიერ დაწესებული საჩუქრები მათთვის. დიდი სტიმული არის, რომ ვივარჯიშოთ და მუდმივად სპორტული განწყობით ვიყოთ. მიუხედავად არაჩვეულებრივ გარემოში ტარდება ეს ტურნირი, განწყობაც კარგია და მაქსიმალურად ყველა ცდილობს, რომ კარგი თამაში აჩვენოს და მოსულ მაყურებელს სიამოვნება მიანიჭოს.